Ჯანდაცვის ჩვენ სისტემის რესურსები ამოწურვადია, რაც ყველაზე დიდი რისკია. Ეს თქვა გუში პრემიერ მინისტრმა გიორგი გახარიამ. Მთავრობის მეთაურმა მოქალაქეებს მეტი სიფრთხილისაკენ და პასუხისმგებლობისაკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, დიდი ალბათობით ინფიცირებულების ზრდის ტენდენცია გაგრძელდება. Რა რესურსი აქვს დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე ქვეყნის სისტემას ამ თემაზე საუბარს სტუმართან ერთად უკვე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. Თათია, დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა. Ინფიცირებულების რეკორდული მატებიდან ერთი თვის თავზე მთავრობის მეთაურმა და შემდგომ უკვე ჯანდაცვის მინისტრმა გუშინ პირველად ისაუბრეს იმაზე, რომ ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის რესურსი ამოწურვადია და სწორედ ეს არის მთავარი რისკი, რის წინაშეც სახელმწიფო შეიძლება დადგეს. გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ ქვეყანა არის ადაპტაციის და მართვის ეტაპზე და ამ პროცესში მხოლოდ სახელმწიფოს ქმედება საკმარისი არ იქნება. შესაბამისად აუცილებელია სამა კომპონენტმა, რომელშიც იგულისხმება მოქალაქე, სახელმწიფო და დაწესებულებები ერთობლივად იმუშაონ. Რეალობა არის ის, რომ ვირუსის დაფიქსირებიდან 8 თვის თავზე მეორე ტალღა მძვინვარებს უკვე, რომელიც პირველზე უფრო სწრაფი ტემპებით ვრცელდება და მსოფლიოს ჯერ ისევ არ აქვს ვირუსთან ბრძოლის იარაღი. არჩილ მორჩილაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში თემაზე სასაუბროდ. მოგესალმებით, ბატონო არჩილ, მადლობა, რომ ხართ დილიდან ჩვენი სტუმარი. თქვენი შეფასება გვინდა პირველ რიგში, როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად და კარგად გამოიყენა არსებული დრო საქართველოს ჯანდაცვის სისტემამ და დღესდღეობით მობილიზებული საწოლფონდი და ექიმების გადამზადება, ასევე ის აპარატურა, რაც გვაქვს, რამდენად საკმარისია ამ პროცესების სამართავად და უძლებს თუ რისი გაძლების რესურსი აქვს დღეისათვის ჯანდაცვის სისტემას? მოგესალმებით. შეფასებისგან ამ ეტაპზე მაინც ჯობია თავი შევიკავოთ და იმედი გამოთქვათ, რომ იქნება საკმარისი. უბრალოდ რომ დავბრუნდეთ 6 თვით უკან, ჩვენმა გაერთიანებამ გახსოვთ, სადაც აპრილის ბოლოს გააკეთა განცხადება COVID-თან დაკავშირებით, რომ ეს პროცესი უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად გამჭვირვალე და ნებისმიერ კითხვაზე პასუხები უნდა ყოფილიყო ამომწურავი. ჩვენ იცით, რომ ჩვენ ქვეყანას არ ჰქონდა თავიდან მესუნთქვის აპარატების პრობლემა, პირიქით ალბათ და ინტენსიური საძოლების მსოფლიოში ალბათ პირველ ადგილზეც კი ვიყავით მათი რაოდენობით, ეს არაერთხელ აღინიშნა. Იყო საუბარი კადრების გადამზადებაზე, იყო საუბარი მომზადებაზე ამ პროცესისთვის და იმედი გვაქვს, რომ ეს პროცესი კარგად დასრულდა. უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა აღნიშნო აუცილებლად, როდესაც საუბარი არის ესეთ ინფექციებთან და პანდემიასთან ბრძოლაზე, აქ აუცილებელია საზოგადოების კონსოლიდაცია, პირველ რიგში სამედიცინო საზოგადოების კონსოლიდაცია ამ მხრივ და ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, შეთანხმებული ყველა რგოლთან. Ეს პირველ რიგში საჭირო არის სწორედ სახელმწიფოსთვის. ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია ამ ბოლო პერიოდში, რომ აბა რა უნდა გავეკეთებინა სხვა, თუ არა ის გზა, რაც აირჩია ჩვენი ქვეყანა. Მე არ მგონია, რომ შეიძლება რაღაც სხვა გზა ერჩია ვიღაცას, მაგრამ უფრო მეტი კონსულტაციები რომ ყოფილიყო, არ დარჩებოდა სივრცე იმისთვის, რომ რაღაც სპეკულაციები. ბატონო არჩილ, გამჭვირვალეობა ახსენეთ, ასე ვთქვათ, და რა ტიპის პრობლემები გამოიკვეთა თქვენ როგორც სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების სახელით, რა შეგიძლიათ თქვა, რა იყო პრობლემა ვთქვათ ამ თანამშრომლობის და მომზადების პერიოდში? შეგიძლიათ კონკრეტული მაგალითები? პრობლემებზე არ ვსაუბრობ, ამ შემთხვევაში ვსაუბრობ კომუნიკაციაზე, რომ მაქსიმალურად ყველა ის სპეციალისტი ყოფილიყო ჩართული, თუნდაც ვინც გარკვეულ განცხადებებს აკეთებდა, გარკვეულ მოსაზრებებს გამოთქვამდა ამასთან დაკავშირებით, რაც ფართო იქნებოდა ამ პროცესში ჩართული ადამიანების წრე და ჩვენ ისიც აღნიშნეთ, რომ ეს პროცესი უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად დასკლი პოლიტიკისგან. დარგი არ შეიძლება და დარგობრივი ასოციაციები და ექიმები იყვნენ რამენაერად დაკავშირებული თქვათ რაღაც პოლიტიკურ სიმპატიებთან. აქედან გამომდინარე ყველანაირი გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად შეთანხმებული. შესაბამისად ეს იქნებოდა დაცვა თავად იმ ადამიანებისთვის, ვინც ავანგარდში დგას ამ პროცესის, იმ ხალხის, ვინც მართავს ამ პროცესს. მე არაერთხელ მოგვისმენია, რომ აბა როგორ უნდა მოგვცეულიყავთ ხომ, იყო ესეთი კომენტარები. შესაბამისად მაქსიმალური გამჭვირვალეობა უზრუნველყოფდა იმ ერთიანობას, რომ ყველა ერთად დავამარცხებდით ამ და დავამარცხებთ იმედი მაქვს ამ ვირუსს. რაც შეეხება საწოლ ფონდის და ჰოსპიტალური სექტორის რესურსებს, ბუნებრივია უსასრულო არაფერი არ არის, უბრალოდ
საზოგადოებამ კარგად უნდა დაინახოს, რომ ბოლო ამ 8 თვის მანძილზე რა გაკეთდა და რითი მოემზადეთ. Და ეხლა დადგა ალბათ ის მომენტი, როცა შეიძლება ამის გატესტვა და იმედი გვაქვს, რომ ეს კარგად, იმედი ვიქონდით, რომ ეს კარგად დასრულდება. Მე უბრალოდ წუხილი მინდა ასევე გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პერიოდში ისეთი მოვლენები განვითარდა სამედიცინო საზოგადოებასთან დაკავშირებით, მათ კონსოლიდაციის ნაცვლად არაერთი შეხვედრა მიუძღვნა ასოციაციებმა, გარკვეულ პროტესტის ფორმებიც კი იყო გამოყენებული ცნობილ საქმესთან დაკავშირებით, მე ამას გვერდს ვერაული, ექიმის დაკავებასთან დაკავშირებით და თავად ეს პროცესი ამ პირობებში კიდევ უფრო მეტად პრობლემური შეიძლება გახდეს და იყო. შესაბამისად იმედი უნდა გამოთქვათ, რომ ეს ყველაფერი კარგად გადაევლის. Მე აქვე მინდა გამოვიყენო მომენტი და ვთქვა, რომ 24 ოქტომბერს სამედიცინო ასოციაციები აწყობენ ერთობლივ ყრილობას, სადაც რეგისტრაცია უკვე დაწყებულია, ონლაინ მიდის ეს პროცესი და ყველა შეუძლია დარეგისტრირდეს, სადაც სწორედ იქნება ყველა იმ საკითხზე საუბარი, რაც აწუხებს სამედიცინო საზოგადოებას. Ეს იქნება კონკრეტულად რა თემებია დღესდღეობით ხის წესრიგში COVID-ის პარალელურად, რისთვის რჩება სივრცე, რომ თქვა ჯანდაცვის სამინისტროს ეურთიერთობოთ და ესაუბროთ. პირველ რიგში ჩვენ საუბრობთ, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ექიმის შეცდომის გამიჯნა დაუდევრობისგან, ეს არაერთხელ გაუკეთებია ეს განცხადება. Და სწორედ სამედიცინო დარგობრივმა ასოციაციებმა უნდა შეაფასონ სამედიცინო შემთხვევა და არავინ არ აპირებს, რომ თქვათ ხელი დააფაროს, თუ არის რაიმე შეცდომა და შემდეგ ეს ხდება ნახილის საგანი და აღარ უნდა განმეორდეს. Არც ერთ ქვეყანაში სამედიცინო შეცდომა არ განიხილება როგორც კრიმინალი. Და ამაზე არაერთხელ ვისაუბრია ჩვენ. Როცა საუბარი არის დაუდევრობაზე, გაუფრთხილებლობაზე, უნგრილობაზე, აი ეს არის სწორედ ის, რაც შეიძლება გახდეს შემდეგ სამართლებრივი რეაგირების საგანი. კი ბატონო, ბატონო არჩილო, რომ მიუბრუნდეთ ესე COVID-19-ის თემას, ბინაზე მკურნალობის პროტოკოლი ზოგადად სახელმწიფო რამდენად სწრაფ გადაწყვეტილებებს იღებს და რამდენად რეალურ საჭიროებიდან გამომდინარე მოქმედებს რეგიონების მიხედვით. თქვენი, როგორც ამ სფეროში მოღვაწე ერთ-ერთი კომპეტენტური პირის, ასე ვთქვათ, შეფასება როგორია ჯანდაცვის სამინისტროს ქმედებებზე? იგივე გუშინ მაგალითად სოციალური მომსახურების სააგენტომ გამოაქვეყნა განცხადება სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოზე და თქვა, რომ 48 მილიონი ღირებულების საწოლფონდ შეიძენს, იმიტომ რომ მოსალოდნელია იმაზე მაიტი ინფიცირებულების მიღება, ვიდრე იყო, ვიდრე ელოდა თვითონ სისტემა. ასეთი ქმედებები დღესდღეობით თქვათ ესე სწრაფ რეჟიმში გაკეთება, რამდენად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ უფრო თქვათ მობილიზებული იყო და გეგმის მიხედვით მოქმედებდა? რა რისთვის არის დღესდღეობით ჯანდაცვის სისტემა მზად ამ მიმართულებით, თუ შეგიძლიათ რომ გვესაუბროთ? Კიდევ ერთხელ გავმეორებ, რისთვის არის მზად ეს გამოჩნდება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, არ ვიცი, საზოგადოებას უნდა ქონდეს ეს ინფორმაცია, რამდენი თქვათ რეანიმაციული საწოლი შეუძლია დღეს გამოყოს ქვეყანა. Მე არ ვფიქრობ მაინც, რომ ეს მეორე ტალღა იმედი გამოთქვათ იქნება ძალიან ძლიერი. Მე სუბიექტური აზრია ჩემიც, რომ ვირუსი შეიძლება აღარ იყოს ისეთი ძლიერი, თუმცა ეს სპეციალისტები არ თვლიან ასე, ზოგ შემთხვევაში, ზოგი თვლის, ზოგი არ თვლის. სხვადასხვა მოსაზრებებია და ამაზე საუბარი არ ამგონია იყოს და პროგნოზების კეთება გამართლებული. Უბრალოდ თუ ეხლა აპირებს ვიღაცას რაიმე აპარატურის შეძენას და რაღაცის გაძლიერებას დღეს ამ ეტაპზე, ეს რა თქმა უნდა დაგვიანებულია და ეს აქამდე უნდა გაკეთებული იყო, ვინაიდან ყველანაირი პროგნოზით თავად სახელმწიფოს განცხადებით ეს იყო მოსალოდნელი. Მე არ ვიცი თქვენ რა შესყიდვაზე საუბრობთ, თუ ეხლა გამოცხადდა, ეს ძალიან ცუდია. დაუბრუნდეთ პროტოკოლებს, რაც თქვენ მითხარით. საუბარი არის საწოლფონდის თემაზეა საუბარი, იგივე რაც კითხვა მდგომარეობდა. დაგვიანებულია მაშინ რა თქმა საუბარი. ეხლა თუ მიდი შესყიდვაზე საუბარი 8 თვის შემდეგ, რა თქმა უნდა დაგვიანებულია. ხო, მაგრამ მე კითხვა მაქვს, როგორც სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების ხელმძღვანელთან ერთგვარად ჩვენი შემაჯამებელი კითხვა, რას გულისხმობ, რომ ფაქტია, რომ ჩვენ მოვიგეთ დრო, მაგრამ ამ დროის განმავლობაში რისთვის მოემზადეთ, ჩვენ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ფლობთ. ანუ ამაზე არ ფლობს არც სამედიცინო ასოციაციების გაერთიანება და არც საზოგადოება. მე თუ მეკითხებით ცალკე აღებული, როგორ მოემზადეთ ამ პერიოდისთვის, მე ეს დეტალური ინფორმაცია არ მაქვს. თქვენ ამბობთ, რომ სასუნთქი აპარატების რაოდენობა ჭარბი იყო და დამაკმაყოფილებელი. Ანუ ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია, ეს არის მთავარი პრობლემა.
Magazie, sau barda frilu baze rugada, o dik, ertertertii momenti, este cari sunt, same, sunt asociații, bisroli, unde e cosmetica, mi se ugau, se ne ciuen, gans, hateba, sa, aprilis, poșiro, unde opiliho, maximalura, chartului, chartului, baro, poelas, conuda, informația, dacă ide vertheb, gau, hazeminda, gau, soro. E, zicnevo, da, cargi, tava, sahenzi, postui, tava, di, madame, ne bistu, se zicme, na procesi, chartului, minaidan, gata, spotele, bis mireba, zicnevo, da. Ravam Hrivi, consensus și saput bude, hoila ich ne bude chartuli, dar dar ce bude spasiv se da. Protocolul se mai înșuit cu randenime protocol mires, ovi tan dacă au și reguli martuis gamu, igive cardiologia și el reguli, igive stomatologia și randenime mi martule, vitanu covid infecții smartva, tipirobe și martva, gargoli, da, va de bebis, mires, ojahis. Anu binaze martis protocolul este aici când copiliare mîn da xaziga usva protocolul fi tîn seriaro aramarto echipa bistui sarame paciente bistui samitom cardi echipa batom am informația supra metod gaucele ben medi pacienti rogomunda moise sandros vinaidan es informația aramgunie e cus partod gaucele bulit care roșia cu de tânda samin sosveg gurze n-a xaltit protocolul covid disbinaze martis da, este gând cu 1 miliard, iar aram holul de cine bistui, aramet paciente bistui, paciente bistui. Și să vom încerca paciente, ma sunt aici sute de rogori, unde am uixnit am drus. Da, picropam informația, sunt mii de sute de media, dar le încarci. Madloba, Archil Murchiladze, Sakartvelos Sametsino Asociatsia bis gaertianebis khemzvanels, aghvasulebeli divani gakhlat, batoni Archili. Madloba Tatia Chapichadze, romelis gvertveboda am temit, Tatiastan ertat am temaze gavagzelebt shromas.